არასწორია, ყოველთვის არასწორია ქაზვა აცვია გამომწვევად, აღზნებადობად და შენი გამოწვევი და შენ რომ ესე იგი ისე გაცვე რომ ვიღაცას მრუშული ფიქრები უჩნდება, ხო? შენგან მოდის ცდუნება. აი შენ რო ზნეობრივად გცმოდა, ხო? იმ კაცს ვიღაცას და იმ ბიჭს ვიღაცას უზნეო ფიქრები არ გააუვილებდა თავში, მაგრამ შენ რო ბაყებით მიდიხარ, ტრუსიკი რო გაცვია და უზუები ამოღებული, ისე რომ მიდიხარ, ქალო, ვიღაცა იქ კაცი, ვიღაცა იქ ბიჭი და უზნეო ფიქრები უჩნდება. აი შენი ასეთი გავლის გამო. აი მასე რო გადიხარ მაგის გული. ეხლა შენ იტყვი, თუ იმას მრუშობა უნდა და უზნეო ფიქრები აქვს მე რა შუაშა. არა, შენ რო გაგივლო ზნეობრივი კაბით, ზნეობრივი ჩაცმულობით და არა აღზნებადებად, ქალო, იმას გაუჩნდებოდა მსგავსი ფიქრები შენ მიმართ, ამაზე იფიქრე, აბა, მაგრამ შენ რო ბარკლების მარიაჟობით გაივლი. გაკვიდით, რამდენი ადგილია ამ თემასთან დაკავშირებული.